მოგესალმებით. როგორც მოგახსენებათ, დღეს საქართველოს პარლამენტმა მიიღო მნიშვნელოვანი სკანდალწოდება და პირველი მოსმენი ხალი დაუჭირა კანონპროექტს უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ. პირველ რიგში მადლობას უხდი, რა თქმა უნდა, ყველა პარლამენტარს, რომელმაც ზეწოლისა და მუქარის მცდელობის მიუხედავად ხალი დაუჭირა ამ კანონპროექტს. როგორც ქართული, ისე ამერიკული კანონპროექტის მიმართ რადიკალურ ოპოზიციას და მის მედია საშუალებებს ფართოდ ჰქონდათ გაშლილი სიცრუეზე აგებული კამპანია. Tabii de bolum da sizler size taknobis tilobdunen kanun projekte bistuys Rusuli kanunis yerliği miyekerebinat. Kardami sarıcıl da boda uamravi sizlere. Romam kanun projekti tağente bad kamut çıxade bodunen magal tas xodas xosperoşi muqatse. Adam yani bir şey xode boda mati sakmi ano ba saubari qorat. Şeşmo birta mi martam zrunu lo bazе. Tam is şey xodu azе soplis mi ano bis projekte bis kaçere bazе saubari qo studente bistuys agentis astuqat xode bazе romle bitciğe ben dapinase basut xoytan. Ეს ყველაფერი არის მარტივი მტკნარი სიცრუე, რაც მარტივად დასტურდება ელემენტარულად ამ კანონპროექტის შინაარსის გაცნობით. თუმცა თქვენ ხედავთ, რომ არავინ ინტერესდებოდა რეალურად ამ კანონპროექტების შინაარსით, თავიდან ბოლომდე წარიმართებოდა ზედაპირული სიცრუეზე აგებული კამპანია იალიყების მიკერებით, სტიგმატიზაციით, რასაც არაფერი საერთო არ ჰქონდა სინამდვილესთან. ეს ყველაფერი არის ტყუილი, რა თქმა უნდა, და ჩვენ ამ სანაკავშირებით ეტაპობრივად მივაწვდით ინფორმაციას ბუნებრივია საზოგადოებას. სინამდვილეში ჩვენს მიერ ხარდაჭერილი კანონპროექტი ითვალისწინებს ერთადერთ რამეს. ეს არის უცხოური დაფინანსებით მოქმედი არასამეწარმოებრივი პირებისა და მედია საშუალებების საქმიანობის გამჭვირვალობა. ეს არის ერთადერთი საკითხი, რაც ესრიგდება ამ კანონპროექტით. ქართული კანონის თანახმად უნდა შეიქმნას რეესტრი, რომელშიც აისახება ყველა ამგვარი ორგანიზაციის შემოსავლებისა და ხარჯების ყოველწლიური ანგარიში. ეს არის ერთადერთი რამ, რასაც ითვალისწინებს ჩვენს მიერ მიღებული კანონპროექტი. Arasamtrobo organizatsiebisa da media sashvelobebis gamjvelobis mimart agressivuli damogidebleba sheizleba khondes kholod imas, visats ragats mnishvelovani aks dasamali. Vikrobt sazgodobis interesebshia itsodes visi dafinansebit tsdiloben konkretuli arasamtrobo organizatsiebi, magaltat kveqnis energetikuli damogidebobis dasustebas, magaltat agineben eklesias, visi dafinansebit aqalbeben archvenebis paraleluri khmisatvlis shedegebs. Senidan itkhovem tarobis gadadgomas da shemdeg. Aseti ფაქტები შემონათვალეს საკმაოდ ვრცელია და მე მგონი საზოგადოებისთვის საინტერესოა ვის მიერ ფინანსდებიან, რა დაფინანსებით მოქმედებენ შესაბამისი ორგანიზაციები, ეკლესიის მაგინებლები, მთავრობის გადადგომის მომთხოვნი სუბიექტები და შემდეგ. როდესაც იქნება უზრუნველყოფილი ამ ყველაფრის გამჭვირვალობა, მაშინვე ამას ექნება ბუნებრივია პრევენციული ეფექტი და ელემენტარულად მოხდება უარისკმა თუნდაც დაფინანსებაზე ესეთი ორგანიზაციების, რომლის პირდაპირ უპირისპირდებიან ქვეყნის ინტერესებს და ეკლესიის ინტერესებს და ყველაფერი იმას, რასთანაც დაკავშირებულია ჩვენი ქვეყნის იდენტობა. კანონპროექტის პირველი მოსმენით მიღება იყო სერიოზული დარტყმა ნაციონალური მოძრაობისთვის, და აქედან გამომდინარე გასაგვირი არ არის ის ისტერიკა, რომლითაც რადიკალური ოპოზიცია ჩვენს გადაწყვეტილებას შეხვდა. ნაციონალური მოძრაობასთან დაკავშირებული არასამთავრობო ორგანიზაციების გამჭვირვალობა არის მნიშვნელოვანი ბერკეტი, რომელიც შეამცირებს რადიკალის და ეგრეთ წოდებულ პოლარიზაციას ქართულ პოლიტიკაში, ხელშეუწყოს პოლიტიკური პროცესების სტაბილურ განვითარებას და არავის მისცემს მშვიდობის დარღვევის საშუალებას. ჩვენ გაგებით ვეკიდებით ყველა იმ ადამიანის წუხილს, რომელსაც მასშტაბური დეზინფორმაციის გამო კანონპროექტის შესახებ მცდარი დამოკიდებულება ჩამოუყალიბდა. მზადვართ ნებისმიერ ფორმატში მივაწოდოთ მათ დეტალური ინფორმაცია კანონპროექტის შინაარსისა და ამოცანების შესახებ. კანონპროექტის მიღებით დაზარალებული ერთადერთი მხარე არის რადიკალური ოპოზიცია, რომელსაც მასთან დაკავშირებული NGO-ების ფინანსების გასაჯაროება მოუწევს. შესაბამისად, როგორც უკვე ითქვა, ეს კანონი უზრუნველყოფს რადიკალიზმის შემცირებას ქართულ პოლიტიკაში. ქვეყნის ევროპულ კურსთან კანონპროექტის დაკავშირება არის ყველაზე მძიმე დეზინფორმაცია, რაც კი ამ დღეებში გაჟღერდა. ევროპა ნიშნავს სწორედ რომ გამჭვირვალობას და დერადიკალიზაციას, რასაც ჩვენს მიერ მიღებული კანონპროექტი ემსახურება. ჩვენ აუცილებლად ვივლით წინ ევროპისკენ და მას გავაკეთებთ ჩვენი ქვეყნისა და სახელმწიფოს ღირსების დაცვით. დასასრულს მინდა გასცნობოთ, რომ როგორც ქართული, ისე ამერიკული კანონპროექტი დაუყოვნებლივ გაიგზავნება ვენეციის კომისიაში, საიდანაც სამართლებრივი დასკვნა სავარაუდოდ ივნისის პირველ ნახევარში მივიღებთ. დღეს ვრცელდებოდა ამაზე დეზინფორმაცია, თითქოს საბოლოოდ იყო მიღებული ეს კანონპროექტი ჩვენს მიერ. სინამდვილეში მინიმუმ 3 თვე დასჭირდება ვენეციის კომისიიდან დასკვნის მიღებას. ამის შემდეგ გაგრძელდება დისკუსია და საბოლოო ჯამში ჩვენ ვენეციის კომისიის დასკვნის გათვალისწინებით მივიღებთ ამ კანონპროექტს. და ასევე მინდა მოუწოდო, რა თქმა უნდა, ყველას სიმშვიდისკენ,
ჩვენ ხედავთ რომ არის დემონსტრაცია პარლამენტის შენობასთან, იქ არის რა თქმა უნდა გულისხმობელი პროტესტის, თუმცა არიან ადამიანები რადიკალური ოპოზიციის წარმომადგენლები, რომლებიც ცდილობენ აუცილებლად შეეცდებიან, რომ სარგებელი ნახონ ამ გულისხმობელი პროტესტიდან, რომელიც არის საზოგადოების გარკვეულ ნაწილში. ასევე ვიტყვი, რომ დაფიქსირდა ძალადობის შემთხვევები სამართალდამცავების მიმართ, არის სერიოზული ფიზიკური დაზიანების შემთხვევები სამართალდამცველების შემთხვევაში, რა თქმა უნდა ნებისმიერი დამრღვევი, კანონდამრღვევი, კანონის მთელი სიმკაცრით იქნება დაშლილი. და ბოლო საკითხი, რასაც ასევე მინდა შევეხო, ვრცელდება მაგალითად ამ კანონპროექტის ინიციატორების, წარმართული ინიციატორების, ხარდამჭერი დეპუტატების მისამართები იმ ადამიანების მხრიდან, რომლებიც ევროპელობაზე დებენ თავს. ეს არის ფაშიზმი. Და ფაშის არაფერი კავშირი არ აქვს, ბუნებრივია, ევროპასთან. მე ძალიან მაინტერესებს, რას იტყვიან ფაშიზმის ამ გამოვლინებასთან დაკავშირებით ის ორგანიზაციები, რადიკალურ ოპოზიციასთან დაკავშირებული NGO-ები, რომელთა გამჭვირვალობასაც ითვალისწინებს ჩვენს მიერ დღეს მიღებული კანონპროექტი. მე მგონია, რომ მათი გამჭვირვალობა საბოლოო ჯამში ხელშეუწყობს იმას, რომ ფაშიზმის ასეთ გამოვლინების მიმართაც მომავალში სხვა მათ ექნებათ ცოტა განსხვავებული დამოკიდებულება. სათითაო და ყოველსკებას, ყოველსკებას. ეს საქართველოს დემოკრატია. აი, ყოველს. დავიწყოთ. დღეს საქართველოს დემოკრატიისთვის შავი დღე ასე იწყება ამერიკის საელჩოს განცხადება. აი, თქვენ როგორ შეაფასეთ განცხადებას, რომელიც მე მარტივად გეტყვით, დღეს შავი დღე არის რადიკალური ოპოზიციისთვის და მისი გულშემატკივრებისთვის. მხოლოდ მათთვის. ეს არის ცალსახა და ეს იკვეთება ყველაფრიდან, მათ შორის კანონპროექტის შინაარსიდან. შავი დღე დღეს არის მხოლოდ რადიკალური ოპოზიციისთვის და მასთან დაკავშირებული ძალებისთვის. Თავარია, რა თქმა უნდა, სამართალდამცავი ორგანოები იმოქმედებენ პროპორციულობის პრინციპის დაცვით. და არავითარ შემთხვევაში დარბევა არ იქნება, სადაც იქნება საჭირო პროპორციული ძალის გამოყენება, იქ იქნება ბუნებრივია პროპორციული ძალა გამოყენებული, მათ შორის იმისათვის, რომ საფრთხე არ შეექმნათ სამართალდამცავი ორგანოების წარმომადგენლებს. თუმცა ჩვენ კიდევ ერთხელ ვამბობთ, რომ დარწმუნებული ვართ, სამართალდამცავი ორგანოები იმოქმედებენ სათანადოდ პროპორციულობის პრინციპის დაცვით. დღეს შინაგანსაფრთხოთა მინისტრი არის გახარია, არის ვახტანგ გომელაური, რომელიც ყოველთვის იდგა მოწოდების სიმაღლეზე და დღესაც აუცილებლად იდგება მოწოდების სიმაღლეზე. ამაში პირველ რიგში იგულისხმება ის, რომ აუცილებლად იქნება დაცული თანაზომიერების პრინციპი. ბატონო, ეგლე ამ კანონთან დაკავშირებით მინდა კითხოთ, ფაქტობრივად საქართველოში მცხოვრები ყველა ცნობილი ადამიანი და ყველა დიპლომატიური უკვე ყოველს ამბობთ, ნახეთ. უკვე ყოველს ამბობთ, გააგრძელეთ. არა, მე კითხვას დაგესვამ, თქვენ შემდეგ შეაფასოთ. უკვე შევაფასოთ. ყველა ცნობილი ადამიანი, ასევე დიპლომატიური კორპუსი, მათ შორის ჩვენ ნახეთ საელჩოს განცხადებას. კი, კარგი რომ აღერებთ, რომ დარბევა არ ყოფილა, რა თქმა უნდა, როდესაც არის ძალადობა სამართალდამცავი ორგანოების მიმართ, იქიდან იქნება პროპორციული რეაგირება და ასე მოქმედებენ დღეს ბუნებრივია სამართალდამცავი ორგანოები. კონკრეტული ძალადობის ფაქტები იყო სამართალდამცავი ორგანოების მიმართ, ქვეების როლა მათ შორის და არანაკლებ მძიმე ფაქტები, რაზეც იყო პროპორციული რეაგირება. რაც შეეხება კანონს, თქვენ თუ გაქვთ საკითხული ეს კანონი? რა თქმა უნდა, რა წერია, მომითხარით. ვერ მეტყვით. ვერ მეტყვით. სათაურის იქით არ წაიკითხოთ არაფერი. ვინ ვინ ირაცხება აგენტად? აგენტად ირიცხება ყველა ის ადამიანი, რომელიც უცხოეთ და დაფინანსებას ვერ დააკრიცებს. უკვე ყოველი თქვით ორითან ერთიან დადებაში. ჯერ ერთი არც ერთი, ერთი რომ არც ერთი ადამიანი არ ირიცხება აგენტად ეს ერთი ტყუილი. და მეორე ვერ მიიღებთ, ეს ტექნიკური შეცდომა იყო, მაგრამ პირველ რიგში თავარი ტყუილი რა არის, ასაც საზოგადოებას აჯერებენ, რომ თითქოს ადამიანები შეირაცხებიან აგენტებად ან ჯაშუშებად, რაც არის ტყუილი. იქნება რეესტრი, სადაც იქნებიან წარმოდგენილი არასამეწარმე ურდული პირები და მედია საშუალებები, რომელთა დაფინანსება აღემატება 20%, და საუბარია იმაზე, რომ ისინი უზრუნველყოფენ უცხოური გავლენის რეალიზებას ჩვენს ქვეყანაში. ამის იქით არაფერზე არ არის საუბარი და მათ დაევალებათ ერთადერთი რამ, ეს არის ყოველწლიური ფინანსური დეკლარაციის წარმოდგენა. ეს არის მთელი შინაარსი ამ კანონპროექტის. თუმცა
მათ შორის დღეს უამრავი ადამიანია, ხო? Რომელიც ფოთავს ამასთან დაკავშირებით, რასაც ჰქონდა ჩვენს საუბარი, მაგრამ მე გარწმუნებთ, რომ 99%-ს კანონი თვითონ ან წაკითხული არ აქვს, ან იურისტის დახმარების გარეშე შეიძლება ჰქონდეს საკითხული ეს კანონი. Თუ იმე საკითხული აქვს კანონი, დარწმუნდება, რომ ერთადერთ რამეს ითვალისწინებს ეს დოკუმენტი. Ეს არის ყოველწლიური დეკლარაციის წარდგენა იმ სუბიექტების მხრიდან, იმ ორგანიზაციების მხრიდან, რომლებიც იღებენ 20%-ზე მეტ დაფინანსებას. ტყუილია. Არა, ეს ტყუილია. დიპლომატთა კორპუსიც ამაზეა. ეს ტყუილია. Რა მნიშვნელობა ტყუილს ვენი ტყუილს? ნახეთ, მოყურეთ. ეს ტყუილი ამ ტყუილში მარტივად გამოვიჭერეთ, როდესაც როდესაც არა, ტყუილი. ნახეთ, რუსული კანონი არის ტყუილი. ფაქტებით რო გავყვეთ, ხო? რუსული კანონი მაგალითად რას თვალისწინებს? Რუსული კანონი თვალისწინებს რეპრესულ ზომებს, სისხლის სამართლის პასუხისმგებლობას, იგივე როგორც ამერიკული. Სისხლის სამართლის პასუხისმგებლობას ითვალისწინებს ბარიერებს რეგისტრაციის პროცესში, ითვალისწინებს ექსიტით საქმიანობის შეჩერებას, ითვალისწინებს აუდიტის შესვლას არასამთავრობო ორგანიზაციებში და ამ შემდეგ. Კატასტროფული კანონია, ისე როგორც ამერიკული კანონიც არის კატასტროფული. Არც ერთ ასეთ ღონისძიებას ჩვენი კანონი არ ითვალისწინებს. Ამიტომ არაფერი კავშირი არც რუსულთან სინამდვილეში არ აქვს ჩვენს მიერ დღეს დამტკიცებულ კანონპროექტს, არც ამერიკულთან. ორივე არის რეპრესული, ორივე არის კატასტროფული, არც ერთთან შინაარსობრივი კავშირი არ აქვს ჩვენს დოკუმენტს. მე დარწმუნებული ვარ, თქვენ არ გაქვს საკითხული არც ქართული, არც რუსული და არც ამერიკული დოკუმენტი. Ისე როგორც 99% ჩვენ საზოგადოებაში ყველამ რო გულში ჩაიხედოს, ვინც გვიყურებს მაგალითად ამ ბრიფინგზე, ხო? Ამერიკის საერთო სხვა ინტერესი იყო, მე არ ვიცი, მაგრამ მე ვესაუბრები საზოგადოებას. ჩემთვის საინტერესოა ქართული საზოგადოება. ჩემთვის საინტერესოა ქართული საზოგადოება. Თითოეულ ადამიანს მიმართა, ყველამ ჩაიხედოს გულში და მე დარწმუნებული ვარ, რომ 99% ამ ადამიანებისა წაკითხული ეს კანონი არ აქვს. Მაგრამ ეს შეიძლება ჩვენი სამუშაოც არის, ხო? ჩვენ უნდა გავაცნოთ უფრო დეტალურად საზოგადოებას ეს კანონი. ამ შემთხვევაში ყველა დარწმუნდება, რომ არავითარი კავშირი რუსულთან არ აქვს ამ კანონს, არავითარი კავშირი ამერიკულთანაც არ აქვს იმ დოკუმენტს, რომელიც დღეს დავამტკიცეთ, მეორე იყო ამერიკული კანონი და ჩვენი დოკუმენტი არის აბსოლუტურად სუფთა და შესაბამისობაში ადამიანის უფლებებთან. ეს არის სინამდვილე. ტყუილები ჩვენ არ გვაინტერესებს, ვისგანაც არ უნდა გაჟღერდეს ასეთი ტყუილი. თუმცა არგუმენტები არავის არ აქვს. სინამდვილეში შინაარსთან დაკავშირებით არგუმენტები არავის არ აქვს, ამას გეუბნებით სრული დამაჯერებლობით. შინაარსზე ვერავინ ვერაფერს ვერ ამბობს. Თუ ვინმეს არ უნდა გამჭირვალობა, იქ არ ვიცი, შეიძლება რაღაც არის დასამალი, მაგრამ როცა საუბრობთ ხოლმე ჩვენ ამ დოკუმენტის შინაარსზე, დღესაც ნახეთ. მთელი დღის განმავლობაში ოპოზიციას ჰქონდა საშუალება, რომ კითხვები დაესვა კანონპროექტის შინაარსთან დაკავშირებით. Ნული კითხვა. Არაფერი, რატომ? Პროიციან რომ შინაარსი ამ დოკუმენტის არის აბსოლუტურად სუფთა. ასევე როცა გვახოლმე ჩვენ დახოლ კარს მიღმა შეხვედრები დიპლომატებთან, იქაც არგუმენტები არ აქვთ. Ну, პოლიტიკური ინტერესი შეიძლება ვიღაცა სხვა კონდეს, მაგრამ ეს არის სიმართლე და ჩვენ აუცილებლად ეს სიმართლე ბოლომდე უნდა მივაწოდოთ საზოგადოებას. რაც შეეხება ყალბ კამპანიებს, ეს არის უბრალოდ რაღაცა ის, რასაც მიჩეულია ჩვენი საზოგადოება, ამას აუცილებლად გავუკლავდებით. არ არის ეს აუცილებელი, თქვენ იცით რომ ჩვენთვის პრიორიტეტულია ქართული დოკუმენტი, ჩვენ მოგწონს ქართული დოკუმენტი, უფრო მეტიც მე პირადად მაქვს ნათქვამი რომ ამერიკული კანონი არის კატასტროფული, ეწინააღმდეგება ადამიანის უფლებების სტანდარტებს, არის ძალიან რეპრესიული, ითვალისწინებს სისხლის სამართლის პასუხისმგებლობას, სხვა მძიმე ზომებს. აქედან გამომდინარე ჩვენთვის პრიორიტეტული იყო დღეს ქართული კანონის მიღება, არ არის პრიორიტეტული ამერიკული დოკუმენტის მიღება, თუმცა გაიგზავნება ვენეციის კომისიაში როგორც ქართული ვერსია, ისე ამერიკული თარგმანი ამ დოკუმენტის, ანუ ამერიკული ვერსია უპირველესად იმ დოკუმენტის, რომელიც დღეს დავამტკიცეთ. ვენეციის კომისიიდან დავალოდები ჩვენ მოსაზრებს ორივე დოკუმენტთან დაკავშირებით. კიდევ ერთხელ მინდა განსაკუთრებით საგარეო კურსთან დაკავშირებით ხაზგასმით აღვნიშნო, რომ არის ცარიელი სპეკულაციები. Თქვენ გახსოვთ მსგავსი ტიპის სპეკულაციები, მაგალითად 2019 წლის ნოემბერში, როცა ჩავარდა პროპორციული სისტემა. მაშინაც იყო შექმნილი აჟიოტაჟი, ამბობდნენ რომ გადაუხია ქვეყანა საგარეო კურსს. სინამდვილეში ერთადერთი რაც მოხდა მაშინ,
realurat tazaralda upro metat da natsmozdroba im sistemis chavardnit romelis mashin iqo da initsirebuli me piradat khari dauchere mashin amas tumsa kollegebis tsinagdegobis gamo chavarda aravitari kursidan gadakhve 2019 qlis novembershi ar moqhtara 3 tselitsa nakhivari gavida mas shemdeg da qola khedavs ro chveni kursi sagaro kursi evropuli kursi aris urqevi da dgesats ratkomonda chveni kursi aris urqevi aravitari kavshiri am kanon proyekts ara aqs chvens evropol momovaltan evropol kursdan da mas qola dainakhav sazgodeba dainakhav დღეს ერთ-ერთი გადაწყვეტილება რაც მივიღეთ იყო კომპრომისული გადაწყვეტილება სახალხო დამცველის არჩევასთან დაკავშირებით. ოპოზიციის წარმომადგენელს დაუჭერეთ მხარი და ამაშიც კი არ ჩაერთო ოპოზიციის უდიდესი ნაწილი. რაც აჩვენებს რას, რომ სინამდვილეში ისინი არიან ფარისევლები, ისინი აკეთებენ ყველაფერს იმისათვის, რომ შეფერხდეს კანდიდატის სტატუსის მიღება. ჩვენ ვაკეთებთ აბსოლუტურად ყველაფერს იმისათვის, რომ საქართველო მიიღოს დეკემბერში კანდიდატის სტატუსი და გაგრძელდეს შეუფერხებელი წინსვლა ევროპისკენ. ეს არის ჩვენი არჩევანი და ჩვენ რა თქმა უნდა მივყვებით ამ არჩევანს. გადმადლობთ.